და იყო იერუსალიმში კაცი სახელად სიმონი, კაცი მართალი და ღვთისმოშიში, რომელიც მოელოდა ისრაელის ნუგეშის ცემას და იყო მასზე სულიწმინდა. სულიწმინდის მიერ ჰქონდა ნაუწყები, რომ არ იხილავდა სიკვდილს უფლის ცხებულის ხილვამდე. სულის შთაგონებით მივიდა ტაძარში და როდესაც მშობლებმა მიიყვანეს ყრმა იესო, რათა მოქცეოდნენ მას რჯულის წესისამებრ, მან ხელში აიყვანა ყრმა, ადიდა ღმერთი და წარმოთქო. აც განუტევებ მეუფეო, შენს მონას, შენი სიტყვისამებრ მშვიდობით, ვინაიდან იხილა ჩემმა თვალმა შენი ხსნა, რომელიც შენ განამზადე ყოველი ხალხის წინაშე, ნათელი წარმართთა გასაბრწყინებლად და შენი ხალხის ისრაელის სადიდებლად. იოსებს და დედამისს კი უკვირდათ მასზე ნათქვამი. აკურთხა სიმონმა ისინი და უთხრა მარიამს, მის დედას. დაყენებულია ეს მრავალთა დასამხობა და აღსადგენად ისრაელში და დავის ნიშნა და თვით შენ სულშიც გაივლის მახვილი, რათა გაცხადდეს მრავალთა გულის ზრახვანი. იქვე იყო ანა წინასწარმეტყველი, ფენუელის ასული, აშერის ტომიდან, ღრმად მოხუცებული თავისი ქალწულობის შემდეგ 7 წელიწად ნაცხოვრები ქმართა. იყო დაახლოებით 84 წლის ქვრივი, რომელიც არ შორდებოდა ტაძარს. მარხვით და ვედრებით ემსახურებოდა დღედაღამ. ისიც იმავე ჟამს იყო მისული და ადიდებდა ღმერთს და ელაპარაკებოდა მასზე ყველას, ვინც კი გამოსყიდვას მოელოდა იერუსალიმში. როცა მათ აღასრულეს ყოველი უფლის რჯულის თანახმად, დაბრუნდნენ გალილეას თავიანთ ქალაქ ნაზარეთში. ხოლო ყრმა იზრდებოდა, მტკიცდებოდა სულით და ივსებოდა სიბრძნით და ღვთისმადლი იყო მასზე. მისი მშობლები ყოველ წელს ადიოდნენ იერუსალიმში, პასექის დღესასწაულზე. 12 წლისა რომ გახდა, მაშინაც ავიდნენ იერუსალიმში დღესასწაულის ჩვეულებისამებრ. ხოლო დღესასწაულის დამთავრების შემდეგ უკან რომ დაბრუნდნენ, ყრმა იესო დარჩა იერუსალიმში. იოსებმა და დედამისმა კი არ იცოდნენ. ეგონათ მგზავრთა შორის არისო. ერთი დღის გზა რომ გაიარეს, მაშინ დაუწყეს ძებნა ნათესავებსა და ნაცნობებს შორის. რომ ვერ იპოვეს, იგი დაბრუნდნენ იერუსალიმში და ეძებდნენ მას. სამი დღის შემდეგ იპოვეს ტაძარში მჯდომი მოძღვართა შორის, უსმენდა და ეკითხებოდა მათ. ყველა მის მსმენელს აუცებდა მისი ქონება და პასუხი. რომ დაინახეს, იგი გაუკვირდათ და დედამისმა უთხრა მას. ეს რა გვიყავი, შვილო? აჰა, მამა შენი და მე შეწუხებულნი დაგეძებდით. მან უთხრა მათ. რატომ ეძებდით? ნუ თუ არ იცით, რომ ამის სახში უნდა ვიყო. ხოლო მათ ვერ გაიგეს მისი ნათქვამი. იგი გაჰყვა მათ და მივიდა ნაზარეთს და ყველაფერში ემორჩილებოდა. დედამისმა კი გულში ჩაიმარხა ყოველივე ეს. ხოლო იესოს ემატებოდა სიბრძნე და ასაკი და მადლი ღმერთთან და კაცთან.